გამარჯობა. რესტორანის სტუმარი იქნება ჩემი მეგობარი იტალიიდან, რომელიც არის 6 წლის. მას ქვია კეტინო ჰინუა. მისი დედკო არის ფოთელი თამთა შვანია. ის ისევე თოიელი იყო, როგორც ჩვენ. აბა გავიცნობ კეტრინი. კეტრინ, გამარჯობა. გამარჯობა იტალიიდან. თქვენთან როგორი ამინდია? ჩვენთან არის კეტრინ, მოდი ქართული სიმღრავი. ისეცა, ისე ზღვა და ცნება გეძახი, მოვდივარ შორი გზა გველო დება. რანათელი დღეა, თითქოს დღეს ზმარი ახდება, გული კი ნამაზი სიხვა რულითა ხდება. საით მიფრინავენ თოვლი ებინე და ზისკენ მიდიან და ბრუნდებიან ჩვენთან. მე ისევ შესკენ გამოვხვები სიყვარულით გზა იმ ქუჩის ბოლოს მოლა ნიმინდა. ამით ჩვენი გადაცემა მოიწურა. კეტრინს უსურვოთ წარმატებებს. შემდეგ გადაცემაში მე და კეტრინი ერთად ვიმღერებთ იტალიურ სიმღერას.